შეიძლება ზოგადად საპარლამენტო ტრადიცია ამ ქვეყანაში ყველაფერში ბოლომდე საამაყო არ იყოს, მაგრამ ბევრი სხვადასხვა ფაქტორის გამო ეს ობიექტური და სუბიექტური ფაქტორები არსებობს. მაგრამ იმ საკითხზე, რაზედაც დღეს ვართ შეკრებილები და რაზედაც ჩვენ საუბრობთ, ჩემი აზრით ჩვენ არც თუ ისე სამარცხვინო ქვეყანა ვართ. თუნდაც პირველი პარლამენტი, როდესაც ოდესღაც 1919 წელს ქონდა, ის მაშინ, როდესაც მსოფლიოს ბევრ ქვეყანაში ქალებს არც პასიური და არც აქტიური საარჩევნო ხმისუფლება არ ქონდათ, ჩვენ ხუთი ქალბატონი ვყავდა. ეს ხუთი ქალბატონის დიდი ნაწილი, თუ არ ვცდები, 3-4 ადამიანი მერე კომუნისტური რეპრესიების მსხვერპლი იყო, ესენი პოლიტიკოსები იყვნენ თავიანთი შინაარსით და ისინი აინტერესებდათ კომუნისტებს როგორც დასაჯელი ობიექტები. ჩვენ ეს ხალხი ყოველგვარი ხელოვნური დახმარებების ან ბიძგის გარეშე მივიღეთ საქართველოს პარლამენტში. შემდეგ მოვიდნენ კომუნისტები. კომუნისტებმა დამოუკიდებლობა წაგვართვეს, პარლამენტი წაგვართვეს, ტრადიცია წაგვართვეს, მაგრამ ქალები იყვნენ პარლამენტში კვოტით, მეჩაიე დეპუტატები, პროფესიული კვოტით, ბევრ ჩაის კრიფავდნენ. საბოლოო ჯამში ყველამ ვიცით, რისთვის ჭირდება მეჩაიე დეპუტატი ზოგადად მართველ პარტიას. კი, რა თქმა უნდა, ზოგადად ის, რომ ქალები არიან პარლამენტში, ან კაცები არიან პარლამენტში, ეს არაფერს არ ნიშნავს, თუ ისინი არ არიან პოლიტიკოსები. ამაზეა საუბარი. 90-იან წლებიდან მოყოლებული, როდესაც აღდგა საპარლამენტო კულტურა ამ ქვეყანაში, ტრადიცია დამოკიდებლობა მიიღეთ და ასე შემდეგ. მე არ მახსოვს, ჯერ კიდე ბავშვობიდან როცა უყურებდი პარლამენტის ხდომებს, არ მახსოვს პარლამენტი, სადაც ქალები არ აქტიურობდნენ. და არ მახსოვს პარლამენტი, სადაც არ იყო რამდენიმე ქალი ისეთი, რომლის დაჩაგვრა გენდერული ნიშნით არასოდეს არც ერთ მამაკაც დეპუტატს არ მოუვიდოდა აზრად. შეუძლებელი არ გახსენდეს, მაგრამ სხვებიც. ჩემი აზრით, ამ თვალსაზრისით ჩვენ ძალიან პირნათელი ქვეყანა ვართ. მე არ მახსოვს, მიუხედავად იმისა, რომ პოლიტიკა რაღაც დონეზე ბავშვობიდან მაინტერესებდა და უყურებდი ხოლმე რა ხდებოდა ქვეყნის პოლიტიკაში, მე არ მახსენდება შემთხვევა, ბოლო 30 წლის მახსოვრება ასე თუ ისე მაქვს. კონსტიტუციის სკანდალური ამბები მახსოვს ხოლმე. ამ 30 წლის განმავლობაში არ მახსოვს ქართულ პოლიტიკაში რომელიმე პოლიტიკოს მამაკაც პოლიტიკოსი ქალბატონი დაეჩაგრა სქესის ნიშნით. შეიძლება მილიონი ცუდი ამბავი გვახსოვს, რაც პოლიტიკოსებს ერთმანეთთან გაუკეთებიათ. მეგონი ამის უარყოფა სისულელეა. მაგრამ ვინმეს დაეჩაგროს, იმიტომ რომ ქალი იყო, მე ასეთ შემთხვევა არ მახსოვს. და აქ ვერც ერთმა მხარემ ვერც დამისახელებინ, ეს მარტო ახლა კი არა, დისკუსიის დროსაც ასე იყო. პოლიტიკური ნიშნით, პოლიტიკაში ქალობის ნიშნით, ან კაცობის ნიშნით, რა ვიცი, ორივე მხრიდან. ერთმანეთთან პირნათელი ვართ ამ თვალსაზრისით, პოლიტიკოსი ქალები და პოლიტიკოსი კაცები. შემდეგში, აი დღესაც, ფაქტობრივად ტენდენციას რო შევხედოთ, მე ახლა გახსნილი მაქვს ქალები პარლამენტში 92-დან 2014 წლამდე. 2008 წლის გამონაკლისის გარდა, ჩვენ გვაქვს ზრდის ტრადიცია. 2008 წელი, მე არ ვიცი, ამიტომ არ მინდა სპეკულაცია, აქ ბელგიის მაგალითი მოიყვანა ადამიანმა, რომელიც თავის თავში შეიცავს სპეკულაციურ არგუმენტს იქიდან გამომდინარე, რომ აი ჩემი ეგვიპტის მაგალითის ნაცვლად, იმიტომ რომ ეგვიპტე უფრო ცუდი ქვეყანაა ვიდრე ბელგია. ამაზე ხო არ არის საუბარი. საუბარი არის ეგვიპტის მაგალითი, მე რატომ მოვიყვანე. მოვიყვანე იმიტომ რომ იქ 5 ჯერადი თუ 4 ჯერადი ერთი და იგივე განმეორებადი ამბავი გვაქვს და 4 ჯერად შედეგებს შეგვიძლია დავაკვირდეთ. ანუ ეგვიპტეში 4 ჯერ ჩატარდა ცდა და 4-ივე ცდის ექსპერიმენტის შედეგები არის ერთი და იგივე. ბელგიის შემთხვევაში იყო, თუ არ ვცდები, თქვენ რა საუბრობდით, როდესაც მე კვოტები გაუფთა, მაგრამ ქალთა რაოდენობა გაიზარდა. ჩვენ არ ვიცით, ეს გამოიწვია იმან, რომ ქალთა კვოტა იყო წინათ, თუ როგორც საქართველოში ამ ზრდადი ტენდენცია. საზოგადოების პრეფერენციები იცვლება და ამის დამტკიცება არის შეუძლებელი. ამის დამტკიცება მე სხვა მაგალითები შემეძლო მომეყვანა, მაგრამ ყველაზე ცხადი მაგალითი იყო ეგვიპტის, იმიტომ რომ იქ ცალსახაა ეს ამბავი. ჩემთვისაც სასარგებლოა და მგონია რომ მარტო ეგ არ არის, არ ჩემთვის სასარგებლო ბევრი მაგალითები არსებობს, უბრალოდ საბანკეში ეგ პრობლემში მოხდა ზრდა კალთარაოდენობის ამ ეს არ ვიცით ბატონო სამართლებ, რომ ჩვენ ამის შედეგად მოხდას და თუ საზოგადოების პრეფერენციები შეიცვალა. ეგვიპტის შემთხვევაში განსხვავება ის არის, რომ უბრალოდ ზუსტად ვიცით, 4 ჯერ ერთი და იგივე განმეორდა. ზუსტად ერთი და იგივე.
ჩვენ ვართ ახალი საზოგადოება, როგორც გითხარით და ვინაიდან მაინც და მაინც თავდაჯერებული ხალხი არ ვართ სახელმწიფო მშენებლობის ნაწილში, ამ ნაწილში საერთოდ. არ გვაქვს დამოუკიდებლად ცხოვრების დიდი ტრადიცია, სამწუხაროდ ხშირად ყოველგვარი გააზრების და კონტექსტის გათვალისწინებით ვიწებებთ ბევრ იდეას, რომელიც შეიძლება სადღაც არსებობს, მაგრამ მომდროულად იქვე არსებობს წყობრი და დასაბუთებული საწინააღმდეგო აზრი. ჩვენ ეს არგუმენტები, როგორც წესი, ამ საწინააღმდეგო წყობრი დასაბუთებული აზრის გარეშე მოგვეწოდება საჯარო სივრცეში. ჩვენ არ ქვეყანაში ადვილია ლობირება ექსპერიმენტული იდეების, რომელსაც რა შედეგი მოყვება ზუსტად არავინ არ იცის, მაგრამ დადებითი შედეგი არსად არ ქონია და ცხადია, რომ არც ექნება. აი ამ ექსპერიმენტით ქართული არასამთავრობო სექტორი, ქართველი პოლიტიკოსები ხელს უშლიან ამ საქმეში ქართული ტრადიციის ჩამოყალიბებას. ხელოვნური ჩარევით არღვევენ ქართული პოლიტიკური გარემოს ბუნებრივი განვითარების პროცესს. მიუხედავად იმისა, რომ ამ თვალსაზრისით არასოდეს არ ყოფილა ქვეყანაში პრობლემა, ისტორიაში არ ყავს არც ერთი დაზარალებული, რომელთა დასაცავადაც შეიძლება იმუშაოს ამ რეგულირებამ. ამას აკეთებენ სამწუხარო ძირითადად ქართული არასამთავრობო ორგანიზაციები, ამას აკეთებენ მიზანმიმართულად დიდი ხანია და თან ამას აკეთებენ ყოველგვარი ახსნის გარეშე, ყოველგვარი საჯარო ლაპარაკის და დისკუსიის გარეშე, ქართველი ხალხის ზურგს უკან. თუ სხვა შემთხვევაში მსგავსი ორგანიზაციები ეფარებიან ხოლმე კონკრეტულ მსხვერპლს, წინ აიფარებენ და ვითომ ამ მსხვერპლის დაცვის მოტივით ითხოვენ ათასგვარ უაზრობას, რომ მერე ამ უაზრობის პრაქტიკაში აღსრულება იმპლემენტაციის პროცესში მიიღონ მონაწილეობა, ამ შემთხვევაში ეს მსხვერპლი ფორმალურადაც კი არ არსებობს. საერთოდ არც ერთი დაზარალებული არ არსებობს, მაგრამ ამ ადამიანებისთვის ეს არ წარმოადგენს დაბრკოლებას, რადგან გასაგებია, რომ პირადი ფინანსური მოტივები დგას ამის უკან და ეს ადამიანები ან მავნებლობის ლობისტები ამ მოტივით, როგორც მავნებლობის ლობისტები ამ მოტივით ანგრევენ ჩამოყალიბების პროცესში მყოფ ქართულ საპარლამენტო ტრადიციას. და ეს ბრძოლა წაახალისა საქართველოს პარლამენტმა ამ კანონის მიღებით. და მე მინდა, რომ ეს ტრადიცია დაიცვას ახლა საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლომ. ერთი მნიშვნელოვანი ამბავი ითქვა აქ, ჩემი ძალიან საშიში და მნიშვნელოვანი ამბავი ითქვა ჩემი მოწინააღმდეგე მხარის მიერ, და მე მინდა, რომ ამ დარბაზში გირჩი გამოეხმაუროს ამ პოზიციას. ეს იყო შედეგების გათანაბრება, როგორც სახელმწიფოს ერთ-ერთი მოვალეობა. და მასე საუბრობდა, როგორც სახელმწიფოს ერთ-ერთ მიზანზე. ჩემი რწმენით, ჩვენი რწმენით, გირჩის რწმენით, ეს უბრალოდ ბოროტება. ჩვენ ამას ასე უყურებთ. და მე მინდა, რომ გასაგები იყოს გირჩის პოზიცია ამასთან დაკავშირებით, თუ რატომ. რამდენიმე მაგალითს მოვიყვან, იმისთვის, რომ დაახლოებით გასაგები იყოს, რისი თქმა მინდა. სილამაზემაც შეიძლება ადამიანს ერთ სფეროში მიანიჭოს უპირატესობა. მაგრამ ამის გამო ხوار დავამახინჯებთ. განსაკუთრებული ნიჭის და ინტელექტის მქონე ადამიანს ძალით ხوار ჩამოუწევთ ქვემოთ დაბლა, რომ იგივე წარმატებას მიაღწიოს, რაც უფრო დაბალი IQ-ს ან დაბალი განათლების ან დაბალი განვითარების მქონე ადამიანმა. შედეგების გათანაბრებაზე იდგა კომუნისტური იდეოლოგია. ზოგადად, რადგან შედეგებს და არა დამსახურებას უყურებდა. ეს იყო მნიშვნელოვანი, თუ რამდენი მანქანა ყავს და არა ის, თუ რამდენად დამსახურებულად. მნიშვნელოვანი იყო, რამდენი მეჩაიე დეპუტატია პარლამენტში და არა ის, თუ ვინ უნდა იღებდეს პოლიტიკურ გადაწყვეტილებას. შესაძლებლობების გათანაბრება საფუძველს აცლის იმ მოტივს, რომელიც ადამიანებს აიძულებს შექმნან კომპეტენციაზე დაყრდნობილი იერარქიები. ესტრაფოდენ რამე უკეთეს ცხოვრებაში. აჩლუნგებს იმ მოტივებს, რომელმაც ჩვენი ცივილიზაცია შესაძლებელი გახადა. რომელი თქვენთაგანი შევიდოდა კაზინოში, თუ ეცოდინებოდა, რომ თამაშის დამთავრების მერე მოგებულ ფულს წაართმევდნენ და წაგებულებს გაუნაწილებდნენ. რომელი თქვენგანი დაიწყებდა ბიზნეს, თუ ეცოდინებოდა, რომ სხვაზე უკეთესად თუ იმუშავებდა, მოგება მოუწევდა და მოგების გადანაწილება მოუწევდა ყველა კონკურენტისთვის. ფეხბურთი ან რამე სპორტი, გულით თუ გიყვართ და თუ გესმით ეს სპორტი, რა აზრი ექნებოდა ნებისმიერ ჩემპიონატს ან მატჩს, თუ ბოლოში შედეგი არი ყველა მოიგო. კაცობრიობის არსებული ეკონომიკური მოდელი დგას შედარებით უპირატესობაზე. ადამიანები პოულობენ სფეროებს, რაშიც ხვევზე უკეთესები არიან და მერე ერთმანეთში ვაჭრობენ საკუთარი შრომის პროდუქტით თუ სერვისით. ვინმე 100,000 წლის წინ რო მოენდომებინა შედეგების გათანაცორება, ძალით ახლაც გამოქვაბულში ვიჯდებოდით და ალბათ სულ სხვა თემებზე ვილაპარაკებდით. რაც ეხება ლეგიტიმურ მიზანს. ამაზე ბევრი ვილაპარაკეთ და სასამართლომ ძალიან სამართლიანად მიაქცია ამას ყურადღება. არაპროპორციულია კვოტა მიზნის მისაღწევად. კონსტიტუციის მე-11 მუხლის მე-3 პუნქტი მაინც და მაინც კვოტის შემოღებას არ გულისხმობს. სხვაგზითაც შეიძლება თანასწორობის მიღწევა, იგივე ფინანსური შეღავათები ან ცნობიერების ამაღლება. აქ იყო საუბარი იმაზე, რომ ფინანსური შეღავათები იყო, მაგრამ ფინანსური შეღავათები არ იყო სწორად. მაგალითად, შეეძლო დაგეკომპლექტებია ასეული
და ყველა მეოთხე ყოფილიყო ქალი, ან ყველა მესამე ყოფილიყო ქალი, მაგრამ არც ერთი ქალი არ შესულიყო პარლამენტში. საქართველოს პარლამენტს არ უცდია ერთი შუალედური რგოლი და საერთოდ ამაზე არ გვილაპარაკია ჩვენ საზოგადოებას, რომ ფინანსური შეღავათები გავრცელებულიყო მხოლოდ იმ შემთხვევაში, თუ ყველა მეოთხე იქნებოდა ქალი, რაც დღეს როგორც სიის რეგისტრაციაზე უარის თქმის საფუძვლად შემოგთავაზეს. ეს შუალედური მომენტი არ გვქონია, საერთოდ არავის არ უფიქრია და არ გვისაუბრია ამაზე. ასევე ჩემი ოპონენტი ამბობს, რომ გირჩის შემთხვევაში არ იმუშავებდა ეს მოდელი, ვინაიდან გირჩი არ იღებს საპარლამენტო დაფინანსებას. ეს იყო არგუმენტი. მე მაინტერესებს, რამდენი პარტია ამ ქვეყანაში ისეთი, რომელიც ასე იქცევა და ბიუჯეტიდან ფულზე წინასწარ უარს აცხადებს, და ვინაიდან ბიუჯეტზე ფულ უარს აცხადებს, აი ამიტომ მის მიმართ შეუძლებელია ისეთი კანონის მიღება, რითაც მას დაევალება პარლამენტში ქალის შეყვანა. არა, საჯარო წესრიგიდან არ გადის პარტია. აქედან გამომდინარე, ნახეთ. ა, ზოგი ჩვენ რო რადგანაც არ ვიღებ, ჩვენი იდეოლოგია არის დაფუძნებული ამაზე. მე გარ მითქოს. არა, მე ამისგან საწინააღმდეგო რამე ვთქვი. ზოგადად მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენ კანონებს როცა ვარღვევთ და იცის, მეგონი ამ სასამართლომ როცა ვარღვევთ ხოლმე ხშირად კანონებს, ეს სამოქალაქო დაუმორჩილებლობის პოლიტიკური აქტია. მაგრამ ჩვენ ზოგადად როცა ამას საჯაროდ არ ვაკეთებთ, ჩვენ კანონმორჩილი ხალხი ვართ. ჩვენ საუბრობთ, ჩვენ გვინდა არ ვიყოთ დამოკიდებული სახელმწიფოზე. ჩვენ გვინდა გქონდეს თავისუფლება ფინანსებში და ჩვენ ვიყოთ არა სახელმწიფოს ბიუჯეტის წარმომადგენლები, საიდანაც ფულს ვიღებთ, არამედ ჩვენ გვინდა ვიყოთ ჩვენი დამფინანსებლები, ჩვენი წევრები, ჩვენი პარტნიორები, წარმომადგენლები საქართველოს პარლამენტში. ეს ჩვენი გაცხადებული პოლიტიკური შედეგია. მაგრამ მე ერთადერთი პარტია ვართ ასეთი. ერთადერთი პარტია ვართ ასეთი. და მე მაინტერესებს, რა ინტერესი აქვს საქართველოს პარლამენტს და არასამთავრობო სექტორს ისეთი, რომ თავდადებულად იბრძვიან იმისთვის, რომ გირჩს ერთი ქალი წარმომადგენელი ყავდეს პარლამენტში. რა სიკეთეა ეს? რას ვიცავთ? ვისგან? ან რატომ ვიცავთ? ალბათ ნანასოფლიობის სიტუაციაზე მოკლედ. ხო. მე მინდა ზოგადად რომ სასამართლოს მივმართო და თქო დახმარება იმაში, რომ ერთი ზოგადად დავიცვათ ამ ქვეყანაში თავისუფალი კონკურენცია პოლიტიკოსებს შორის. არ გავიკაროთ ადამიანი ოსთვაში კანონმდებლობით, არ გავიკაროთ ისე, ვინც შემოგთავაზებს, ეს სხვა საკითხია, რომელიც პოლიტიკოსობაზე არაცხადებს პრეტენზიას. არ უნდა იყოს პარლამენტში ადამიანები, რომლებიც ამბობენ, რომ რომელსაც უბრალოდ უშვებენ იმას, რომ ისინი პარლამენტში დამსახურების გამო ან შრომის გამო კი არ უნდა მოხვდნენ, ან ვიღაცას, რომელსაც უფრო მეტი შრომა და დამსახურება აქვს, წინ დადგნენ. მხოლოდ იმიტომ, რომ ქალები ან კაცები არიან. მხოლოდ იმიტომ, რომ ეროვნული ან სექსუალური უმცირესობის წარმომადგენლები არიან. მხოლოდ იმიტომ, რომ რეგრე წოდებული რომელიმე ჩაგრული ჯგუფის წარმომადგენლები არიან. მე გონია, რომ საქართველოს საკონსტიტუციო სასამართლო ახლა არის ბოლო ინსტანცია, რომელსაც რეალურად შეუძლია გადაარჩინოს ქართული პარლამენტარიზმი, საპარლამენტო ტრადიცია ხელოვნური და უხეში ჩარევებისგან. აქ იყო დროებითობის არგუმენტი, რომ თითქოს ეს ყველაფერი დროებით არის. ეს დროებითობა, რასაც გვთავაზობენ, რეალურად 20 წელი უნდა გაგრძელდეს. მეტიც 32 წელი უნდა გაგრძელდეს. ჩვენ შეგვიძლია ვთქვათ, რომ რაღაცას დრო 2032-მდეა, ის არ აქვს. 2032-მდეა თუ არ ვწდები. ხო, ხო, უკაცრავად, უკაცრავად, მაპატიეთ. არა, არა, მაპატიეთ, 12 წელი. 12 მაპატიეთ. მე არ ვიცი რამდენად შეიძლება რაღაცას დაერქვას დროებითი, როდესაც ის 12 წელი გრძელდება, მაგრამ თუ ეს კარგია, მაშინ რატო დროებით? თუ მართლა თუ არა შეიძლება რაღაცა დღეს იყოს კარგი. არა, მე პირიქით, ეს არის ჩემი აზრით რაღაცნაირად შპრიცზე შესმა, ნარკოტიკზე შესმა. და ჩემი აზრით და მე ვიპასუხე, ხო, ნუ იდეაში დავამთავრებ, ბარემ მოგჩები და თუ მართლა თანასწორობის იდეა აწუხებს ამ ადამიანებს და მართლა ფიქრობთ, რომ თანასწორობა მიიღწევა პარლამენტში არაპროფესიონალების შეშვებით, რატომ
25%. ეს ხო თანასწორობა არ არის. ანუ წინასწარ კანონმდებელი ამბობს, რომ მე უთანასწორობას ვაკანონებ. თუ ეს ასე და მართლა გჯერა, რომ ეს ასე მოხდება, მაშინ ხო 50-50-ზე უნდა იყოს, თუ მართლა თანასწორობაზე ვსაუბრობთ. და არა მხოლოდ ამ პროფესიაში. არამედ 50-50-ზე უნდა იყოს ჯარში ქალები და კაცები. 50-50-ზე უნდა იყოს ყველა სხვა პროფესიაში ქალები და კაცები. და ჩვენ დღეს რეალურად თუ დღეს სასამართლო არ დააკმაყოფილებს ამ სარჩელს, ჩემი აზრით ჩვენ ვამკვიდრებთ ქვეყანაში არასწორ ტრადიციას, არასწორ გაგებას ადამიანების თანასწორობის, რომელმაც შეუძლებელია გავლენა არ მოახდინოს ამ ქვეყნის განვითარებაზე ბევრი სხვადასხვა მიმართულებით. ჩვენ ცოტა ხანში სულ სხვა პრობლემები დაგვეწყება, დაწყებული ეთნიკური უმცირესობების მოთხოვნებიდან და ისინი იქნებიან მართლები. ჩვენ მივეცით ამის საშუალება საქართველოს პარლამენტმა და დღეს გამოსწორების საშუალება აქვს საკონსტიტუციო სასამართლოს და მეორე, ჩემი აზრით, ძალიან გვიან იქნება აი ამ კონფლიქტის ინდივიდუალურად ჩახშობის ცდელობები. ძალიან დიდი მადლობა ყურადღებისთვის. მაპატიეთ, ბევრი ვილაპარაკე.